Amazing. Great sight. Going alongside. Easy, oh. Ship the blades in now. Oars in. ინგლისელმა მწერალმა, მეცნიერმა და მოგზაურმა ტიმ სევერინმა ოქროს საწმისის მითისა და არგონავტების მარშრუტის შემოწმება განიზრახა. 1984 წელს ხელნაკეთი გემით არგო საბერძნეთიდან საქართველოში იმოგზაურა. ვანის არქეოლოგიური მონაპოვრების გაცნობისა და ისტორიული კოლხეთის ადგილების მონახულების შემდეგ ცნობილმა მოგზაურმა განაცხადა: პირადად მე მითიური მედეას არსებობაში ეჭვი არასდროს შემპარვია, ალბათ იმიტომ, რომ გრძნეული ქალების არსებობის მჯერა. თუმცა ვანს, კოლხ მედეასა და ძველ რომაელ პოეტ ოვიდიუსს შორის კავშირის შესაძლო არსებობა მაინც მაოცებს. ქუთაისიდან არცისე შორს, სულ რაღაც 26 კილომეტრში ვანის უნიკალური მუზეუმი ნაკრძალია. მუზეუმ ნაკრძალის მთავარი მიზანი მითიური ოქროს საწმისის ქვეყნის, კოლხეთის სამეფოს, ამ მნიშვნელოვანი პოლიტიკურ-ადმინისტრაციული ცენტრის და ელინისტურ სამყაროში ერთ-ერთი გამორჩეული სატაძრო ქალაქის 8 საუკუნოვანი განვითარების ყველა ეტაპის წარმოჩენაა. ვანის უნიკალურმა აღმოჩენებმა ცხადყო კოლხეთის სამეფოს რეალობა და ის, თუ რატომ იხსენიებენ მას ანტიკური ეპოქის მწერლები, ოქროთი მდიდარი ქალაქ-სახელმწიფოების, მიკენის, ბაბილონისა და სარდისის მსგავსად ეპითეტით ოქრო მრავალი. ვანის ნაქალაქარი მრავალფენიანი არქეოლოგიური ძეგლია, რომელიც თანამედროვე ვანის დასავლეთ ნაწილში, ახვლედიანების გორაზე 3 ტერასად დანაწილებულ ბორცვზეა განლაგებული. გადმოცემით მე-18 საუკუნის ბოლოს ამ შემაღლებულ ადგილზე ლეჩხუმელი ახვლედიანები დასახლებულან და ბორცვს სახელწოდებაც აქედან მიუღია. ვანში სამეცნიერო ხასიათის არქეოლოგიური გათხრები ჯერ კიდევ 1896 წელს ექვთიმე თაყაიშვილს ჩაუტარებია. მე მოვედი გავთხარე ვანი და იმდენად საინტერესო მასალები მოვიყვეო, თვითონაც ახტოვნებული ვარ, თუ ვანი იქნება არქეოლოგიურად გეგმაზომიერად შესწავლი, მერწმუნდათ, რომ ის მსოფლიოს გააუწევს თავისი აღმოჩენებით. ბატონი ექვთიმე თაყაიშვილი, მოგეხსენებათ წინასწარმეტყველი გამოდგა
რადგან დღეს ვანის არქეოლოგიური გათხრებით და მოპოვებული მასალები მართლაც აუცებს ნახევარს. არქეოლოგიური დასაცავი ექსპედიცია ჩამოყალიბდა 1947 წელს, რომელსაც ხელმძღვანელობს ისტორიის მეცნიერებად კანდიდატი ქალბატონი ნინო ხოშტარია. ბატონი ოთარ ლორთქიფანიძე ჯერ კიდე 1959 წელს ეწვია ვანში, ჯერ კიდე სტუდენტი, შემდეგ ასპირანტი და რა თქმა უნდა ქალბატონი ნინოს გარდაცვალების შემდეგ ბატონი ოთარი რა თქმა უნდა ხელმძღვანელობდა არქეოლოგიურ სამუშაოებს ვანში და ის დაახლოებით 30 წლის განმავლობაში იკვლევდა ვანს. თავდაპირველად ვანის ექსპედიციის ბაზაზე მოაწყო გამოფენა, სადაც მოდიოდნენ მნახველები სკოლებიდან, დაინტერესებული რა თქმა უნდა ტურისტები და მათ შორის დამთვალიერებლებიც, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი, რა თქმა უნდა საჭირო იყო უფრო კეთი მოწყობილიყო და ბატონ ოთარ ლორთქიფანიძე, როდესაც ამის შესაძლებლობა შეიქმნა, გააკეთებინა ბატონ გიორგი ლეჟავას პროექტი. ამ პროექტის საფუძველზე მინდა გითხრათ, რომ აშენდა ვანის არქეოლოგიური მუზეუმი და ეს იყო იმ დროიდან საბჭოთა სივრცეში, ვიტყოდი, პირველი არქეოლოგიური მუზეუმი. ამ მუზეუმის გახსნას ესწრებოდა მაშინდელი ერმიტაჟის დირექტორი ბორის პიოტროვსკი, მაშინ ცენტრალური კომიტეტის პირველი დივანი ჯუნგერ პატიაშვილი, ბატონი ოთარ ლორთქიფანიძე და მათ მიერ გაიხსნა და პირველად გაიჭრა ლენტი და მოტივით ეს იყო ისტორიული რა თქმა უნდა მომენტი, როდესაც საქართველოში, კერძოდ ვანში და ვანელებისათვის ძალიან დიდი შენაძენი არქეოლოგიური მუზეუმის რა თქმა უნდა გახსნა. მოგეხსენებათ, ბატონი ოთარის რო ჩატარდა 9 სამეცნიერო სიმპოზიუმი, თავდაპირველად ეს სიმპოზიუმები იმართებოდა ალტუბოში, ვინაიდან ვანში ბაზა არ იყო, ხოლო როდესაც მუზეუმი გაიხსნა, მესამე სიმპოზიუმი, მოგეხსენებათ, ეს 1985-ში გაიხსნა ალტუბოში და გადმოტანილი იქნა შემდეგ ვანში და მის შემდეგ რა თქმა უნდა დანარჩენი ყველა სამეცნიერო სიმპოზიუმი იმართებოდა ვანში. მუზეუმის დაარსებას საფუძვლად დაედო სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს სახელმწიფო მუზეუმისა და ვანის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის კოლექციები. აგრეთვე ვანის არქეოლოგიური ექსპედიციის ბაზაზე დაცული მასალები. ვანის მუზეუმ ნაკრძალს უდიდესი აღიარება ძველი წელთაღრიცხვის მერვე-პირველი საუკუნეების უმდიდრესმა სამარხებმა მოუტანა, სადაც აღმოაჩინეს ოქროსა და ვერცხლის ნივთების უნიკალური კოლექციები. ეს გახლავთ ერთ-ერთი წარჩინებული კოლხი სამარხი, ზუსტად არ ვიცით ვინ არის, იმიტომ რომ აქ არ აღმოჩნდა ადამიანის ცულები. ამიტომ ზუსტად ვერ გეტყვით ვინ იყო, ქალი იყო, მამაკაცი იყო. სამარხი თარიღდება ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნის მეორე ნახევრით. მიცვალებულს გადაფარებული აქვს სუდარა, რომელსაც ამკობს 300 ულამაზესი ოქროს, არწივისა და იხვის გამოსახულებები, რომელიც კიდესთან, აი სუდარის გადასაფარებლის კიდესთან იყო დამაგრებული და გარდა ამისა 17,000 მძივი დავთვალეთ, რომელიც ამ სუდარაზე იყო დააკერებული სხვადასხვა მინის, პასტის, სხვადასხვა ფერის და თვალადი მძივები. მიცვალებულს კიდევ ჩაყოლებული აქვს სარტყელი, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში პირველად აღმოჩნდა
ვერცხლის სარტყლის ჩაყოლების პრაქტიკა. ზედ გამოსახულია ამ ვერცხლის სარტყელზე მამაკაცი, რომელიც ის ტახტზე და მის ტანსაცმელს ამშვენებს იგივე იხვისა და არწივის გამოსახულებები, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, ამ სარტყელზე გამოსახულია მამაკაცი, რომელიც თვითონ არის დაკრძალული და სარტყელზე გამოსახულია სცენა იმ ქვეყნად გაცილების. აღმოჩნდა ბრინჯაოს სარკე, რომელსაც მინდა გითხრათ, რომ ყველა მიცვალებულს აყოლებდნენ. ბრინჯაო გაბრიალდებოდა და ჩვეულებრივ შეგეძლოთ შიგნით ჩახედვა და ერთ-ერთ მიცვალებულს, რა თქმა უნდა, მიცვალებულსაც ჩაყოლებული ყავს რამდენიმე მსახური. ერთ-ერთ მსახურს უკეთია ბრინჯაოს სამაჯური, რომელიც დაფარულია სელის ქსოვილით, თაფლით იყო გაჟღენთილი. ამიტომ ვფიქრობთ, ვარაუდობთ, რომ ეს მიცვალებული იყო ბალზამირებული. დასახლება ვანში უწყვეტად 8 საუკუნის მანძილზე არსებობდა. ძველი ვანის ისტორიის უდიდესი ეტაპი ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეებით თარიღდება. თუმცა ამ პერიოდის მასალა შედარებით მწირია. სავარაუდოდ, მომდევნო პერიოდის საამშენებლო საქმიანობამ უძველესი ძეგლები დააზიანა. აღნიშნულ ეტაპზე ნაქალაქარი შემოგარენში არსებული სამოსახლოების საკულტო-რელიგიური ცენტრი უნდა ყოფილიყო. მეორე ეტაპი ძველი წელთაღრიცხვის მე-6-მე-4 საუკუნეებით თარიღდება. ამ დროისთვის ვანი ძველი კოლხეთის სამეფოს ერთ-ერთი პოლიტიკურ-ადმინისტრაციული ცენტრი გახლდათ. არქეოლოგიური გათხრების განსაკუთრებულ მონაპოვარს წარმოადგენს ამ პერიოდის ოქრომჭედლობის ნიმუშები. ეს გახლავთ წარჩინებული კოლხი ქალის სამარხი, რომელიც დათარიღებული გახლავთ ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნით. სამარხი ძალიან ვიტრული იყო, 1700 ოქროს ნივთი და 2500 ვერცხლის ნივთი, მხოლოდ აი ამ სამარხში გახლავთ ნაპოვნი. როგორც ჩანს მე-5 საუკუნეში და მე-4 საუკუნეში აქ აღმოჩენილია ამ ქალაქში მდიდრული სამარხები, როგორც ჩანს ეს იყო წარჩინებულ პირთა და ქურუმთა განსასვენებელი ადგილი და მხოლოდ წარჩინებულები არიან დაკრძალული, თავიანთ მსახურებთან ერთად. წარჩინებული კოლხი ქალბატონი ახალგაზრდა ასაკში, დაახლოებით 25 წლის ასაკშია გარდაცვლილი. მას გადაფარებული ჰქონდა სუდარა, რომლის მოსართავებსაც ახლა თქვენ ხედავთ, 500 ცალზე მერტი, რომელსაც თავიანთი ყუნტებიც აქვთ, გაუყრიდნენ ძაფებს და ამაგრებდნენ სუდარაში. სუდარა შეიძლება ყოფილიყო სელისა. წარჩინებულ კოლხ ქალბატონს უამრავი ოქროს ნივთები ეკეთა დაწყებული დიადემებიდან, სასაფეთქრე საყურეები, სამაჯურები, ელსაბამები, მინდა გითხრათ, რომ 5 ელსაბამი იქნა აღმოჩენილი, ყველა ცხოველსახოვანი გამოსახულებით. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ როდესაც მიცვალებულებს გძალავენ, მათ წამთრო ცხოვრება გრძელდება, ამიტომ ყველაფერს ატარდნენ, რაც ამ ცხოვრებაში იყო საჭირო, იქაც აყოლებენ და ამ სამარხში აღმოჩნდა 50-ზე მეტი, ნახეთ, კოლხეთში დამზადებული ჭურჭელი, დოქები, დერგები, რომელშიც რა თქმა უნდა მარცვლეულით იყო სავსე და მინდა გითხრათ, რომ აქვე აღმოჩნდა ცხოველების და ფრინველების ძვლები, როგორც ჩანს, შეუწირიათ აი ამ რიტუალის დროს. ვანის ნაქალაქარის მესამე ეტაპზე, ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნის მეორე ნახევრისა და მე-3 საუკუნის დასაწყისში, როგორც ჩანს, ვანის მმართველებმა გარკვეულ პოლიტიკურ დამოუკიდებლობას მიაღწიეს. ამ პერიოდს განეკუთვნება მდიდრული სამარხების სერია და სამარხებთან გამართული სამლოცველოები. ეს გახლავთ წარჩინებული კოლხი მეომრის სამარხი, რომელიც 1969 წელს აღმოვაჩინეთ. მეომრის სამარხია, ვიცით, რომ მას ჩაყოლებული აქვს ძალიან ბევრი საბრძოლო იარაღები, რკინის, ბრინჯაოს რკინა, ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეა, ძალიან ძვირი ხეს და ამდენი რკინის ჩაყოლებაც კი მაუწყებლობდა იმას, რომ ეს მართლაც წარჩინებული იქნებოდა. მიცვალებულს 4 პეჭედი უკეთია, აქედან 2 გახლავთ ოქროსი და ერთ-ერთს აქვს წარწერა
დედატოს ბერძნულ ენაზე, რაც იმას მიანიშნებს, რომ დავფიქრობთ, ეს გახლავთ მისი სახელი. ასე რომ დედატოსის სამარხთან ვიმყოფებით ახლა ჩვენ, დედატოსი აუცილებლად მეომარი იქნებოდა, მას აქვს ნახეთ რკინის იარაღები, ხმალი, შუბისპირები, ისრისპირები ძალიან დიდი რაოდენობით და საწვივე სამუხლე, რომელიც მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოში ძალიან იშვიათად ჩნდება სამარხებში და აი ჩვენთან არის აღმოჩენილი კიდევაც. აქვე, რა თქმა უნდა, მიცვალებულს ჩაყოლებული ყავდა მამაკაცი და ქალი, როგორც მისი მსახურები და ამ სამარხში აღმოვაჩინეთ აგრეთვე ძაღლი და ცხენი, დედატოსის ერთგული მეგობრები, როდესაც ის გარდაიცვალა, გააყოლეს კიდევაც იმ მეორე სამყაროში. ძველი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნის მეორე ნახევარი და პირველი საუკუნის შუახანები ძირეული განახლების დროა. გადიოდა სავაჭრო მაგისტრალი, რომელიც აღმოსავლეთის ქვეყნებს დასავლეთთან აკავშირებდა. ამ სავაჭრო მაგისტრალს როგორც სახმელეთო, იგივე საქარავნო გზა, იგივე აბრეშუმის გზა, თან პარალელურად მიყვებოდა სანაოსნო გზა მდინარე შავ ზღვიდან, რა თქმა უნდა, მდინარე ფაზისის, რა თქმა უნდა, გავლით ისინი, რა თქმა უნდა, ახერხებდნენ ამ გზის გამოყენებას. თავარი კი ის არის, რომ ამ დროს ვანს სატაძრო ქალაქის ფუნქცია შეუწევია. ამ პერიოდის ყველა ნაგებობა საკულტო დანიშნულებისაა. ვინაიდან აღმოჩენილი მასალა ამას ადასტურებს, არის უამრავი, რა თქმა უნდა, საკულტო დასახელების კერამიკული მასალები, არის, რა თქმა უნდა, ძეგლებიც და განსაკუთრებით კი ვანი მოგეხსენება ძველი წელთაღრიცხვის მესამე პირველ საუკუნეებში, როცა უკვე ქურუმთა ქალაქად იქცევა, როცა უკვე ქურუმები განაგებენ ამ ქალაქს. ეს არის ბოლო პერიოდი. ძველი წელთაღრიცხვის პირველ მესამე საუკუნეებში ვანი რომ სატაძრო ქალაქი იყო, ადასტურებს ელინისტური ეპოქის ბრინჯაოს ლამპები. ჭრაკი მოცეკვავე ეროტების ფიგურებით. სხვადასხვა ბერძნული ღვთაებების გამოსახულებები. ძველი ვანი ძველი წელთაღრიცხვის პირველი საუკუნის შუახანებში დანგრეულა. ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში ქალაქი დანგრეულია შემოსევების შედეგად. ჩვენ რთულია ვისაუბროთ იმაზე, თუ რომელი ქალაქი იყო, მაგრამ არის ორი მოსაზრება. თავდაპირველად უფრო მეტად ჩვენ მიგვაჩნია და ბატონი ოთარი ლორთქივანიძე, როცა არქეოლოგიურ კვლევაძიებას აწარმოებდა არქეოლოგიური აღმოჩენების საფუძველზე, მან ივარაუდა, რომ შესაძლოა ეს ქალაქი სატაძრო ქალაქი ლევკოთიას კულტზე აგებული, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში დანგრეულია შემოსევების შედეგად. მითრიდატე ევპატორიშვილის ფარნაკისა და პერგამონელი მითრიდატე მეშიდეს, რომელიც რომაელების დავალებით ანგრევს ამ სატაძრო ქალაქს. თუმცა მოისაზრება მეორე ვარიანტი, ჩვენ გვაქვს ერთი ბრინჯაოს ფირფიტა, რომელზეც არის წარწერა, მცირე ნაწილი, რა თქმა უნდა, დასახელებული არის სურია და ბერს მიაჩნია, რომ რაც ნაწილს მეცნიერებისას მიაჩნია, ხო არ არის სურია, იგივე სურიუმი, ხო? სურიუმი ინგრევა ანალოგიურად პირველ საუკუნეში, კერძოდ მის მეორე ნახევარში, ხოლო სურიუმს ანგრევს მითრიდატე ევპატორი და შემდეგ პომპეუსი. ეს გახლავთ ბრინჯაოს ფილა, რომელიც აღმოჩენილია 12 საფეხურიანი საკურთხევლის მიდამოებში.
ზედ არის ბერძნული წარწერა. თარიღდება ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნის ბოლოსა და მე-3 საუკუნის დასაწყისში. ძალიან საინტერესო ეპიგრაფიული ძეგლია, რომელიც მინდა გითხრათ, რომ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე პირველად აქ აღმოჩნდა. მოხსენებულია ქალაქი სირიუსი. ამიტომ მეცნიერთა ერთი აზრით შეიძლება ქალაქი სირიუსი იყოს, იმიტომ რომ პტოლომეუსისა და პლინიუსის ცნობებით კონკრეტში იყო ქალაქი სირიუსი. ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნემდე არსებობდა, მაგრამ სამწუხაროდ ის არის, რომ ჩვენი ქალაქი 1 საუკუნით ადრე არის განადგურებული. ამიტომ შეიძლება ამ ქალაქის სახელწოდება მთლად არ იყოს. მოხსენიებული არის მზემთვარე დედამიწა და წრექონში ასე იშიფრება საშინელი წყევლა რაც ხდება მათ, ვინც ამ ტაძრის ტიპიკონს, ანუ წესდებებს დაარღვევს. ეს გახლავთ მამაკაცის ტორსი, ბრინჯაოთი არის შესრულებული, ძველი წელთაღრიცხვით მე-2 საუკუნით გახლავთ დათარიღებული. ქანდაკება გამოსახულია კონტრაპოსტის პოზაში, ანუ ფეხით მოხრილი მდგომარეობაში, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს არის აპოლონი, ხელოვნებისა და სინათლის ღმერთი. სამწუხაროდ ქანდაკება გაძარცვეს, ხედავთ თავი არ აქვს, ფეხები, ხელები, როგორც ჩანს გარეშე მტერიოცეთ შემოვიდა. ფიქრობთ, რომ თმები, კულულები ოქროთი იყო დაფარული და ძუძუს თავებიც ოქროთი იყო შედგენილი. ზოუმის ერთ-ერთი მთავარი სიმდიდრე ძველი წელთაღრიცხვის მეორე-პირველი საუკუნეების ძეგლი, გამარჯვების ქალღმერთ ნიკეას ქანდაკებაა, რომელიც სხვა ექსპონატებთან ერთად მსოფლიოს საგანძურადაა აღიარებული. ნახეთ, როგორი ლამაზი ეს არის გამარჯვების ქალღმერთი, რომელიც ზეციდან ტაძარში ეშვება გამარჯვების მაუწყებლად. მუზეუმში დაცულია აგრეთვე ვანის არქეოლოგიური ექსპედიციის მიერ 1947-2009 წლებში ვანის ნაქალაქარზე და მის შემოგარენში, საყანჩიაში, ციხესულორში, სულორში, თისძირში, დაბლგომსა და დაფნარში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა, რომლის ძირითადი ნაწილი ძველი წელთაღრიცხვის მერვე-პირველი საუკუნეებით თარიღდება. ვარაუდობენ, რომ ვანის ნაქალაქარზე კიდევ არაერთი მნიშვნელოვანი აღმოჩენის მომსწრენი გავხდებით. აქაური აღმოჩენები მეცნიერებს აფიქრებინებს, რომ ვანი კოლხური ცივილიზაციის ცენტრი იყო და ჩვენი ქვეყნის კავშირის ათვლის წერტილი მსოფლიოსთან, მსოფლიო ისტორიასთან, კულტურასთან და ხელოვნებასთან სწორედ ამ დროიდან იწყება.